აი მაგ ომამდე რა, მანამ მე გომი მოხდებოდა რომ გახსოვთ ალბათ რა ესეთი ის იყო რა სიტუაცია რომ აი ხვალე, აი ზე, აი მასე გრძელდებოდა და მე იმას ვაბიძახდი რა სულ რა, მეთქი არ არსებობს, მეთქი რა პროსტა აშინებენ რა ერთმანეთს რაღაც ხომ ბატონო გამყოფონ რაღაცა. რომ მეთქი ეხლა ხომ რაღაცა რამდენიმე წლის წინ სამოქალაქო ომში ვიყავი და იქ ვიომეთ აფხაზეთში და ოსეთში და ერთმანეთს დავერიეთ აქ და მეთქი აი ხლა ხამ იყო რა და ომში არ ჩავემევით მეთქი რა, მანამდე არ მივა მეთქი ის მიდის მეთქი რა პლატაობა რა ბურსა და ამ მეგობარმა მითხრა რა ჩემმა რა, ანუ არ მინდა ახლა გვარი სახელი არ უნდა რა იმის საჯაროდ რაღაც. ქართველებმა ის ვერ ვისწავლეთ რომ საკუთარ პატივში არ უნდა მოხსავო რა. რა რაზე არის ლაპარაკი და აგე რა.